სერი გორიტები, განთქმული კამადები, მომხერლები და ყველასათვის საყვარელი ადამიანები. ერთი საათის განმავლობაში თქვენს განკარგულებაში იქნებიან. გადაცემაში ვინო, დუდუკი, ქარები, ბაშა რამიშვილთან ერთად. რადიო არ დაიდამა. ბატონებო და ქალბატონებო, მოგესალმებით ყველას ერთად სულით და გულით. გეტყვით, რომ დღეს ორშაბათია, დიახ, ნამდვილად, ესე იგი, ჩვენ მთელი ახალი წლები გადავიარეთ და აი მოვიარეთ მთელი ქვეყანა და მოვედით ჩვენთან რადიო არ დაიდარდოში. რადიო არ დაიდარდოში კი საოცარი, არაჩვეულებრივი, საოცრად ნიჭიერი ჩემი მეგობრები და არა მარტო ჩემი მეგობრები, ჩემო ძვირფასებო, ყველასათვის ცნობილი ადამიანები, ხალხი, რომლებიც ნამდვილად გახალისებენ არა მარტო იუმორინას მხრით, არამედ ყველა იმ საოცარი სკეჩებით, ანეკდოტებით, რომელიც არაერთ არხზე გადის და მე მგონი დროა, რომ მოგესალმოს ერთიც და მეორეც, შემო ბატონო. აბა, მოგესალმებით. მოგესალმებით. ო, კაი გამარჯობა, კაი გამარჯობა ყველას გილოცავ, ჩობა ახალ წელს ღმერთმა იმდენი სიკეთე მოგცეთ, რამდენი ონლაინ სესხისა ჩვენ ქვეყანაში. აბა, კაი გამარჯობა ყველას, მოგესალმებით. ვალ ახალ წესი კეთე და ყველა ფერ კაი დაკბედებოდეთ. შენ ზოგერ ხარ ბიჭო? აგერ ვარ, აბა, საწავალ უკეთეს ადგილას. ხალხი კაი, ყველა ფერ კაი, სიტუაცია კაი, ლაშაი კაი, აბა. ო, კაი აბა, მართალია კაცო აბა. შენ ბიჭო ხარ და გავიწყდა, ჩემი ვალი როგა. ო, რას ლაპარაკობს, სიკვდილამდე მომახსოვრება რა და მავიწყებს მაგას. შენ რა ვახარ, აშობისე? ო, რა ვიცი რა ხნა ბიჭო. რაღაც პროდაქშენ კომპანიაში მივედი მუშაობის დაწყება მინდა. აჰ, მე რა პროდაქშენში რომ გიდა მუშაობის დაწყება, უცხოენებით ვიცი. ე, როგორ არ ვიცი? აჰ, რამდენი? სამიენა ვიცი აბა. რა და რა? ქართული, ინგლისური და რუსული. აბა, მითხარი რამე ინგლისურად. ო, მაინდა მაინც ინგლისურად. ო, კაი. Guten Morgen. Oh, mai bicho germanulia. Shira gitkhari bicho otkhia natsodnia. Aba. Shero gora kharashreba makhatos rogor shekh. Era visi bicho amakhatses nametari debigale, ese igi pekhit viare da ratskha gochi vigide. Pekhit rato yore makala hokka. Gavqide. Rato. Jo khom gitkhari gochi vigide. Oh. რა მაინტერესებს ახლა მაიზერა, შენ სექსი გირჩევნია თუ ახალი წელი? ე, შენ რა გიყარი ბიჭო, მაგას რა კითხვა უნდა? რა თქმა უნდა, ახალი წელი. ე, რატო? ი, უფრო ხშირად მაქ. მაღაზია გავახსენდა ბიჭო. ამასინათ ლამარიე გაუპატიურებას გადავარჩინე. რაფერ? რაფერ და დევიყოლიე. ო, ხოდა ჩემო ძვირფასებო, ჩვენს დაგვიყოლია ჩვენმა ლაშამ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ძმებო, მოკლედ რომან ქერქაძე და დათო ბეკოშვილი არიან ჩემთან სტუმრად, ჩემთვის ძვირფასე ადამიანები. სხვათაშორის ზაგერ უკვე ერთი წელიწადია ისინი მეც მახალისებენ და თვითონ ხო აი მოწოდების სიმაღლეზე არიან, საოცარი ფანტასტიკური მსახიობები ჩემო ძვირფასებო და ასე რომ მიესალმეთ ჩვენს რადიო მსმენელებს. გაიხარეთ კიდევ ერთხელ, ესე იგი მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო და კიდევ ერთხელ გილოცავ დამდეგ შობა ახალ წელს, დამდეგს რაღა უკვე დამდგარ შობა ახალ წელს, ასე ვთქვა და დაღვინებულს და გისურვებ ჯანმრთელობას. ხვავი ბარაკა, სიხარული და სიყვარული არ მოგაგლოთ ღმერთმა. შენც რა მეთქვი? ო, ვიტყვი აბა, არისტის თუ არ მოსული? მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, არ დაიდარდოს მსმენელებო. მრავალ ახალ წელს ჯამთელად, ბედნიერად, სიკეთე, სიხარული და ყოველივე კარგი დაგბედებოდეს. ესელი ყოფილიყოს მშვიდობის, ჯამთელობის და ყოველივე კარგის მომტანი. გაიხარე და გამრავდით. იცოცხლეთ ჩემო დავით, იცოცხლეთ ჩემო რომან. აქვე ჩემო ძვირფასებო, სანამ ჩვენ პირველ რუბრიკაზე გადავალთ, მანამდე მინდა გითხრათ, რომ რუბრიკა საოცარი რუბრიკაა. ჩვენ გადაცემას ქვია ღვინო, დუდუკი, ქალები. ვსაუბრობთ ღვინოზე, მუსიკაზე და ქალებზე. მე ვიცი რომანს ულევი ინფორმაცია გამთემასთან დაკავშირებით და დათოზე ზედმეტია საუბარი, იმიტომ რომ არ აკლია მას არც ღვინო, არც დუდუკი და არც ქალები. ასე რომ პირველი ჩვენი განსაკუთრებით სუფრასთან ყოფნა გვარგია, თუკი სასმელი კარგია.
სუფრასთან ყოფნა კარგია თუ კი სასმელი კარგია? ესე იგი, მითხარით ახლა თქვენ რომელ ბახუს აძლევთ უპირატესობას, უფრო უმეტესად? რა ვიცი, ჩემო ბავშვო, რა თქმა უნდა ღვინოს. ღვინოს აუცარია. ღვინოსე, ასე ვთქვა, ესეთი ლექსიც კი დამაწერინა ღვინის სიყვარულმა. აბა? ესე იგი, ლივლივებს თასში ქვევსა თუ ჯამში, მას პინძელია ყველა ოჯახში. სპეტაკი არის როგორც ფანტელი, დალევ დაგივლის სულ ჟრვანტელი. დავცლით ფიალებს, გაგვატიალებს ცეკვას, სიმღერით დაგვატრიალებს გულში სიყვარულს, მოგვიფრიალებს დღეს, დაგვავიწყებს დარდს და იარებს მტერს შეგვაყვარებს და შეყვარებულს უფრო გვაყვარებს. დალოცვილ იყოს სითხე ქართული და ამ სითხის ყველა დამწური. აბა, იცოცხლე ჩემო რომან, იცოცხლე ნამდვილად. ჩემი მეგობრები ამბობენ ხოლმე და мама ჩემიც და ბაბუა ჩემიც ამბობდა ესე, რომ აიო ღვინოსო, როგორც კი ყურძენს რომ მოკრიფავო, ჩააყრი კასრში ან საწნახელში, მერე რომ დაწურავ ხო, მერე უნდა აცადო სანამ ღმერთი თავის საქმეს იზავსო. დათო, მე ვიცი რომ შენ ულამაზესი მხარიდან ახარ. იქ როგორიციან ღვინო? მე ვარ თეთრიწყაროდან, ვისარგებლებ თქვენი ეთერით, ჩემს თეთრიწყაროელებს მოვეფერები და მიულოცავ ახალწელს, ძველით ახალწელს. სხვათა შორის თეთრიწყარო არის ძალიან ინტერნაციონალური რაიონი და ყველა კუთხე მთლიანად მთელი საქართველო თავმოყრილია ამ პატარა და ლამაზ რაიონში და მასპინძლობა ეციან საოცარი, მე გამოვცადე ჩემ თავზე.